أخلاق ولا بيريورو كوميسيا زيادة مكتبولي رغوري كنبا ماتي شبه سبا ساكرتولوزي راش چاو تريس تورمتي ركومنداتي دان شسرو لبولاد دا راس آرا راس آمبو بن ساكرتولوز كانديداتي ستاتوس ايوروك آوشير شيدا پيكرو بن توارا روم كوغانا يم سخوربز كانديداتي ستاتوس تامر غوغولاشويلية چويني قادت سميس توماري ايورو بارلمنتي سا بارلمنتي ومر چويلي مزوانيتا بارتي دان تامر مغسال مبيت بيرولوكشي ديدي مدلوبا روم خارت چويني قادت سميس توماري تامر چوين بيوجر غيسا მოლოდინებზე და საინტერესოა რას ამბობენ სულ რამდენიმე დღეა 4 დღე არის დარჩენილი და როგორი არის განწყობა იმ გაერთიანებაში რომელზეც არის სწორედ დამოკიდებული საქართველო გახდება თუ არა ევროპის სრულუფლებიანი წევრი. იქ მოგესალმებით, მე გესალმებით ჩვენს მაყურებელს. განწყობები იცით რა როგორც ასევეც იცით იყო უფრო არის იქით კულუარებში დაწყდილი რომ თითქოს და სტატუსზე უნდა იყოს კომისიის მიერ მომავალი რაღაც დადებითი რეკომენდაცია ამდაც სწორედ ისიც განიხილება რომ შეიძლება რეკომენდაცია ასე თქვა ფორმულირებული არის და დაუწოვოს კომისიამ ეს წესი თვით ქვეყნის ჩავრობას ეს მიღებული ფორმაა ისე თამარ რომ თქვათ რეკომენდაცია და ხო არ შეაფასოს ევროკომისიამ და თავისუფალი არჩევანი დაუტოვოს უკვე წევ ქვეყნებს და მათ წარმომადგენლებს. დიახ, ეს არ არის ესეთი როგორც ჩვეული პროცედურა, მაგრამ ის ფაქტი თუ ესე გადაწყდა და რეკომენდაცია არ იქნება დაწერილი, ეს როგორ უნდა ახსნათ იცით რომ ჩვენ ხომ ვიცით ბორელის ჩამოსვლიდანაც საქართველოში, რომ ევროკომისია და ევროკავშირი განიხილავს 12 პუნქტიდან სამ პუნქტს რა შესრულებულად. ამაზე საქართველოში კითხვები არის, მაგრამ მე ვთვალოთ, რომ ეს ამ შესრულებულო. 9 პუნქტზე, რა თქმა უნდა, არ არის შესრულება სრულად და არის კიდევ ისეთ რა დილემა, რომ ევროკავშირმა და ევროკომისიამ რომ დაწეროს რაღაცა წყალბი ანგარიში, ასე ვთქვათ, თქვას, რომ ეს ყველა პუნქტი შესრულდება, ამის გამო ჩვენ დადებითი გადასაწყვეტილება გამოგვა გამოდის დისკრედიტაცია საკუთარი პოლიტიკის, მათი საკუთარი აქციის მოქმედების და ეს როგორც წესი ევროკავშირს არ მოწონს. ამიტომ შეიძლება მათ ნაცვლად ასახონ მათ ანგარიში, შეიძლება კი არა ასე იქნება თუ ამბობდა საქართველოში ამ მოსწრების განმავლობაში და არ გამოიტანონ ბალანსი, არ გამოიტანონ რეკომენდაცია და რატომ იმიტომ რომ რადგანაც თუ ამ ანგარიში ხო ისე ასახავენ რომ ეს პუნქტები შესრულდა თუ არ შესრულდა და უფრო არ შესრულდა ხო რადგან ასეთი განწყობა არის ევროკავშირში თვითონ ბორელის სიტყვებს კიდევ იმიტომ რომ რო არ იყოს ახლა წყობი ევროკავშირი განიხილავს რომ დაახლოებით 9 პუნქტში შესრულება არ არის მიღწეული ამიტომ შეიძლება ვივარაუდოთ არ არის გამორიცხული რომ მათ კაცრაც განეხილავ თავიანთავიან თავს თავისი შეფასება და თქვა რომ რადგანაც ჩვენ არ შეგვიძლია რაიმე დადებითი ისეთი სრულად დადებითი დავთქვათ ამიტომ მოდი რეკომენდაციისგან თავი შევიკავოთ და დავწოთ ლიდერებს ევროკავშირის ლიდერებს და მოიტანოთ პოლიტიკური გადაწყვეტილება. თამარ ანუ თუ თქვათ უფრო მკაცრი იქნება ევროკომისიის შეფასება ამან შესაძლოა რო ვივარაუდოთ რა თქმა უნდა შესაძლოა უფრო შეაფერხოს მერე ლიდერების გადაწყვეტილება რომ მაგალითად დადებითი რეკომენდაცია გასცენ და აი ამიტომ შეიძლება შეიკავოს ევროკომისიამ ამ შემთხვევაში თუ მithumetes ეს არ არის მიღებული პრაქტიკა და უკვე ლიდერებმა ინდივიდუალურად მიიღონ გადაწყვეტილება საქართველოსთან მიმართებით. იცით რა მე მგონია რომ არ არის ასე პროცესი ესე რომ რეკომენდაცია არ იყოს. ჩემი აზრით უნდა განვიხილოთ ორივე რომ იყოს თქვა პატიოსანი ანგარიში ასე თქვა დაახლოებით ისეთი რაც შეუძლია თან გააკეთონ პოზიტივირება ბევრი რაღაცის რომელიც აი ისე არის რომ ისე შევიდეთ ხო ჭიქა შეიძლება ზოგი ნახევრად სახსე დაიღო და ზოგი ნახევრად ხო ცარიელი აი ეს საჭირო რომ მას უნდა დიახ როგორაც მოგვანიჭონ ეს სტატუსი ნამდვილად უნდა და ამიტომ შეიძლება ნახევრად სახსე დაინახონ და მე
مجرد تطبيق تعرضت إلى سدادة بسيطة. إيشيت كاسيا جديا إن تعلم نوري جميلة سيفات كاراتسون. إذا شيء جميل. أولو أشي أفارج إذا سيفات أميسيتا. تاني با إيطاليان بيري أدمي كوسين فشوري لا سيشن دي. إيطاليان دي دي دي. سازو بادو بعد تاو كسي أولو أشي دي نبس ندو. سلما إزداد بيش بيلي لامي تمو إفاقا تمو بيتما زدا. أي أم شخص واشي روار كوس شيء جميل. كريكي كادك أماتي روغو تطبيق عندها دي بيش دي سيفات.
ევროკავშირის წარმომადგენლებს, ამერიკელებს, ელჩი თუ ასე შემდეგ. და ევროდეპუტატები უბრალოდ გაალანძეს ბედაღამელ აცხავენ ევროკავშირს, ხო, ევროპის ღირებულებებს იწონებენ, ვიცოდეთ ეს ღირებულებები არ ყოფილიყოს ქართული ღირებულებები, ხო? რაღაცა ეს პროპაგანდა წამოვიდა, ცენები აღადგინეს, რუსული კანონის შემოიღეს. ასეთ შემთხვევაში გამოსავალს რას ხედავ, რაში ხედავენ და რა იქნება? აი მე ასე ვუგები, რომ ჯოხმა არ იმუშავა, დღეს აუცილებელია ქართულ ხალხს იმედი არ გადაუწყვეტონ. აქ უკვე აღარ არის ლაპარაკი, ეხლა არ ვფიქრობ ესე, რომ ევროკავშირში ვინმე 27 მთავრობიდან, ანუ ევროკომისიის რომელიმე სერვისიდან ვინმე ფიქრობს, რომ საქართველოს მთავრობას კიდევ რაღაცა ახალი ჯექი და რაღაცა კიდე სხვა უფრო ესე შემოაწყვეტის მათკენ, ეჯექი არ მისავს, ფაქტია. ეხლა არის იმაზე საუბარი, დღეს საქართველოს ხალხს იმის გადაუწურავენ, ქართველებს ზუსტში აქცევენ თუ არა. არ არის ლაპარაკი რომელიმე პოლიტიკურ ძალაზე. ნამდვილად არასოდეს არ გამიგია, რომ აქ კულუარებში რომ ისაუბრონ, რომ ამ პოლიტიკურ ძალას დავაძლიერებ თუ იმას დავასუსტებ თუ ამ. ესეც საუბარი არის მხოლოდ საქართველოს. ევროკავშირში არის რაზე საუბარი? დღეს ჩვენ რომ სტატუსი ამეცით საქართველოს, მოხდება თუ არა ამის გადათარგმნა მოსახლეობისგან, რომელიც 85%, 85%, ამას სურვის, ამ სურვის გამოთქვა და ამის ქუჩაში ძვის. ამ ხალხს ზუგდი შექცევას მოეჩვენება ეს თუ არა და ჩვენ მათ მივაწოვებთ თუ არა რუსეთის უკანა ეზო. აი ამაზე არის საუბარი. ამიტომ რადგან უნდა დაიწერება, რა სიტყვა დაიწერება, აი ვინ რას გადაწყვეტს აქედან, ამ გადათარგმნით რა ასე ვთქვა, პიარს დააგორებენ. ეს არ არის ევროკავშირის მთავარი. ევროკავშირის მთავარი არის, რომ ქართველ ხალხს დააგებინოს, რომ მე შეძლებს არ დავცევ, აი მე გამოვიყენე ჯოხი. შეიძლება გითხარი, რომ არ იყო დემოკრატიული, მაგრამ არაფერი გაქვს პირიქით. პირიქით გაუარეს თქვენი სიტუაცია, ამიტომ მე დღეს უკვე უნდა მე ვიმოქმედო. ჩემი აზრით, ბუთი არის ევროკავშირის კარში. ძალიან დიდი მადლობა თამარ, ნახოთ უახლოეს დღეებში რა გადაწყვეტილებას მიიღებს ევროკომისია.